პირველი ივლისიდან ქვეყანაში დაზღვევის ახალი პროგრამა საყოველთაო ჯანდაცვა მოქმედა, რომელიც 6-დან 65 წლის ჩათვლით ნებისმიერი მოქალაქის დაზღვევას ითვალისწინებს. გაფართოებული საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში მოსახლეობა საშუალება ეძლევა გადაუდებელ ამბულატორიულ მომსახურებასთან ერთად გეგმიური სტაციონალური მომსახურება მიიღოს. Ambulatorul momsakhureba svadasva mimartulebis egim specialistebis momsakhurebasa da aseve svadasva kloebisa da laboratoriuli analizis dafinansebas gulismobs. Qela mskavsi samedicino momsakhureba 70-dan 100%-amde enazgavurdeba. Gadaudebeli laboratoriul da statsionaluri momsakhureba 100%-it enazgavurdeba. Tumtsa am shemtkhovashi limiti mokmedebs da maksimaluri dafinanseba ert shemtkhovaze 15000 lari ikneba. 70%-ით დაფინანსდება გეგმიური ქირურგიული ოპერაციები და მათთან დაკავშირებული ყველა გამოკვლევები. შესანიშნავი პროგრამა. აბსოლუტურად უზრუნველყოფილია ყველა მოსახლე სამედიცინო მომსახურებით. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა ტევადობით. საერთოდ ქვეყანაში ამჟამად არ არის მოქალაქე, რომელიც რომელიღაც დაზღვევით არ იყოს uzman kopyalı. Sadece oras tramedi, asamızda kütü da, ekhla oza tartışmadı, sadece onu da zor. Auto pikaplı masaklı biz, kma kopyalı biz xalis. Lats tavar ya kona sakmış, unda gayiz artos. Ubni sekilten, ocak sekilten midis, da iş kuvvet, rancık de bambaşçıydı. Robeli, specialist. Ara lats gaur de bas, az var garet gazete ulim kurna loba, სანატორიული მკურნალობა, ესთეტიკური ქირურგია, თქვათ კორექცია უნდა თვალის, სხვირის, ტუჩების, რა ვიცი, მუცლის და ასე შემდეგ. პროგრამის ფარგლებში სრულად ანაზღაურდება 18 წლამდე მოსარგებლეთათვის კარდიოქირურგიული და ონკოლოგიური ოპერაციები. სხვა შემთხვევები კი 80%-ით დაფინანსდება. ასევე დაფინანსდება ფიზიოლოგიური მშობიერობა და საკეისრო კვეთა. მუნიციპალიტეტში პროგრამის ფარგლებში 3000-მდე მოქალაქეა დაზღვეული, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით უკვე აქტიურად სარგებლობს და სხვადასხვა სახის სამედიცინო გამოკვლევებს ტყიბულის რაიონულ საავადმყოფოში იტარებს. მიმართვიანობა რო გითხრათ, მომატებულია საგრძნობლად, ყოველდღიურად იმატებს და პაციენტები, მე მგონი, ამ პაკეტით კმაყოფილი არიან. Мне ასე მგონია, რომ ეს პროგრამა თანდათან სამუშაო პერიოდში დაიხვეწება და უფრო ინტენსიურად მომართავენ მერე პაციენტები. Ჯერ არის რაღაცა ხარვეზები, რომელიც ჩვენს კომპეტენციაში შედის და ჩვენ თვითონ ამას მოვაგვარებთ. მაღობილების მეტი არაფერი არ მეკოს. Агрессор, так მომსახურება ყველაფერი კარგია. დაზღვევით გავიკეთე ოპერაცია, თვალის ოპერაცია. ჩვენი ურათავა გამაფინანსეს. გავიკეთე. ეს ახალი ახლა მე ჯერ არ დამჭირებია და ვერ გეტყვი. მაგრამ ვიქნები, თუ დამჭირდა, ვარ მე ახალგაზრდა სარეუნეუნება, ვარ და მე ფისკალი ვარ, პენსიონერი ვარ და მინმეტყვს ვარ. პროგრამის ფარგლებში ტყიბულის რაიონულმა საავადმყოფომ შეიმუშავა ეგრეთ წოდებული ლაბორატორიული გამოკვლევების რეფერალური მეთოდი. იმ შემთხვევაში, როცა ტყიბულის საავადმყოფოში ვერ ხერხდება ლაბორატორიული გამოკვლევების ჩატარება, ადგილობრივ ლაბორატორიაში აღებული სისხლის ანალიზი გამოსაკვლევად კვირაში ორჯერ ქუთაისში გადაეგზავნება. შემუშავებული ეგრეთ წოდებული ლაბორატორიული გამოკვლევების რეფერალური მოდელი. კერძოდ, პაციენტი მისთვის ასრულებელი გამოკვლევის შემთხვევაში მოდის, ემსახურებიან ჩვენი ლაბორატორიის ლაბორანტები და ექიმები, კერძოდ ხდება სისხლის აღება, სინჯის შენახვა და კვირაში ერთხელ, ანუ ორჯერ რეფერალური ლაბორატორიის კუთვნილი ავტომანქანა, მორიგი ავტომანქანა მოდის, შესაბამისი წესის და პირობების დაცვით ხდება აღნიშნული სინჯების გადატანა ქუთაისში და ანალოგიურად შესაბამისად დადგენილ ვადებში ხდება პასუხების ინტერნეტის მეშვეობით გადმოგზავნა. დღესდღეობით დარეგისტრირებულია 3000-მდე ადამიანი ქალაქში, დარჩა კიდე საკმაოდ რაოდენობით დაზღვეული მოსახლეობა. ამიტომ მოდაელოდებით საავადმყოფოში მომართვის აუცილებლობას, სულად გავთვალთ, მოგზანდით, თან იქონიეთ პირადობა და დარეგისტრირებით. საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამის მოსარგებლები არიან 1 ივლისისათვის ჯანმრთელობის დაზღვევის არ მქონე საქართველოს მოქალაქეები. თუ დაზღვეულ მოქალაქეს 1 ივლისის შემდგომ ამა თუ იმ მიზეზით შეუწყდა სადაზღვევო კონტრაქტი, ამ შემთხვევაში მოქალაქე ჩაერთვება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში და მას შეიძლება მიიღოს როგორც ოჯახის ან უბნის ექიმის მომსახურება, ასევე ექთენის მომსახურება უფასოდ. ასევე სრულად დაუფინანსდება სისხლის საერთო და შარდის საერთო ანალიზები, გადაუდებელი ამბულატორიული და სტაციონარული მომსახურება. Programit მოსარგებლეებს უფლება აქვთ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე თავად აერჩიონ სასურველი კლინიკა და მიიღონ მათთვის საჭირო სამედიცინო მომსახურება.